გამარჯობა მეგობრებო, მოდით ერთად ავარჩიოთ კინოთეატრის სნექები. აი ეს რაღაცა ძალიან საინტერესო უნდა იყოს. მე მგონი პირველზე რა თქმა უნდა ჩემი ყველაზე საყვარელი იქნება. და წავიდა აქ რებია. ვერ ვხედავ რა არის დამეხმარეთ კარტოფილია. ნუ კინოთეატრისთვის ეს მე მგონი ნამეტანია მერვეზე. პოპკორნი M&M's-ით, რადგან M&M's საერთოდ არ მიყვარს, რავი მეცხრეზე იყოს. პოპკორნი კი მიყვარს, მაგრამ აუ ეს კინოთეატრში რო წაიღო, ცოტა არ იყოს უხერხულია. თუმცა აი ეზოს კინოთეატრები რო არის ხოლმე, სადაც მანქანაში რო ზიხარ და ისე რო უყურებ, მაშინ კინო სადღაც შუაში იყოს, რა თქმა უნდა გემრიელია უდავოდ. სკამფეტები და ეგეთი რაღაცები, ნუ შეიძლება კი მეორეზე. ისევ M&M's-ი, მაგრამ მე არ მიყვარს მეათეზე. ბარბის რა ნაყინი კინოთეატრში არ იქნება მაინც და მაინც კარგი. ნაჩოს ხშირად იყიდება ხოლმე კინოთეატრებში, მაგრამ მე რო თქვა რომ გიждდებიო, მოგატყუებთ მეექვსეზე. ჩიტოსის რა არის? პოპკორნი, რაღაცა ტკბილი, თუ რა არის მეოთხეზე არ ვიცი. აუ, ესეც კინოთეატრში საჭმელად უხერხულია, ჩემი პირადი აზრით მესამეზე, თუმცა გემრიელი კი არის. პოპკორნი და კი ბატონო, აი ეს რაღაცა წვენი, გაყინული რაღაცა ისეთი. კი ბატონო, ეს შეიძლება რატომაც არა, ეს კარგია. პირველი მომეწონა. თქვენ რა სიტყვით, თქვენი საყვარელი საჭმელი კინოთეატრში რა არის, რას ჭამთ ხოლმე, როცა სიამოვნებთ კინოს ყურებით. აბა, ბევრი ლაიქები, კომენტარები და გამომიწერეთ. პაკა.